ეს არის ასომთავრული მრგვლოვანი იგივე შეიძლება დაიწეროს უკვე ნუსხურით იგივე კალმით ცხეთის მონასტრის კელია ის რაც აქ ხდება მეუფე დავითის ყოველდღიურობაში ჩვეულებრივი ამბავია მრგვლოვანი ნუსხური მხედრული მეუფე ხელნაწერს ქართული ამბანის სამივე სახეობით ქმნის ამბანი ჩვენთვის შეიძლება ითქვას რომ არის სისხლხორცეული ერთის ხრი და ინტელექტუალური სულიერი ორი ძლავი ძარღვი რომელთაც ჩვენ ვიკვებებით საზრდოობთ ცნობა ინფორმაცია იმის თაობაზე რომ ამ ერთი მხედრულის გარდა არის კიდევ ორი სხვა სახის დამწერლობა ამბანი ჩვეულებრივი აღსაქმელია ქართული ამბანი სამი სახეობის ცოცხალი კულტურის მთავარი ელემენტი ქართული ამბანი სახელწოდებით მრგვლოვანი ნუსხური მხედრული საქართველოს ერთ-ერთი უმთავრესი კულტურული მონაპოვარია ქართული ამბანის ისტორია მრგვლოვანით იწყება მრგვლოვანი ამბანი დახვეწილი მომრგვალებული ფორმებით ორ ხაზში იწერება და 37 გრაფემისგან შედგება მრგვლოვანითაა შესრულებული წარწერები უძველეს ქართულ ტაძრებში და ფრესკებზე ასომთავრული მრგვლოვანი ერთ-ერთი გამორჩეული ამ ასე ვთქვათ ესთეტიზებულ დამწერლობათა შორის. მასში ორი რამეა, ჯერ ერთი ის ძალიან ზუსტია ფონეტიკურად, ანუ ქართული ენის ფონეტიკურ შედგენილობას ასახავს ზუსტად და ადეკვატურად ამის გამოა რომ ისტორიის განმავლობაში ის ძალიან მცირედ იცვალა და მეორე გახლავთ ის რომ გეომეტრიული აი გრაფიკული ელემენტების თვალსაზრისით არის ერთ-ერთი სრულყოფილი. მასში არის განხორციელებული სიმეტრია კვადრატისა და მასში ჩახაზული წრისა. მეცხრე საუკუნეში მრგვლოვანისგან ვითარდება ახალი ნუსხური ამბანი. მრგვლოვანი ამბანისგან ნუსხური მოხაზულობით, გრაფემების რაოდენობით და ასოთა ხმის ტექნიკით განსხვავდება. ნუსხური 38 გრაფემისგან შედგება და 4 ხაზში იწერება. მას ძირითადად ხელნაწერების გადასაწერად იყენებდნენ. ესე ფრაგმენტები სხვადასხვა ხელნაწერიდან და თითოეული ეს ფურცელი შეიცავს ორ ფენას. საპირისპირო მიმართულებით იყო დაწერილი ასომთავრული ასოები. ნუსხური ამბანიდან მეათე საუკუნეში ამბანის კიდევ ერთი სახეობა მხედრული დაიბადა. მხედრული თავიდანვე საერო ფუნქციას ატარებდა. ოთხხაზოვანი სისტემის მომრგვალებულ დამწერლობაში ნუსხურისგან განსხვავებით 33 გრაფემაა. წარმოებასაც დღეს ვეძახით. ეს სამართლებრივი აქტები და ყველა ის ქმედება, რომელიც სამეფო კარზე თუ დიდებულების კარზე ხდებოდა, გამტკიცდებოდა ხოლმე მხედრულით შესრულებული ისტორიული საბუთებით. კიდევ მეორე ძირითადი ნაწილი არის ის ტენდენცია არის სრულიად გამოკვეთილი. ნამდვილად ისტორიული საბუთები იწერებოდა ძირითადად ნამდვილად მხედრული. თუმცა გვაქვს ნუსხურიც და ჩვენ ნახეთ აქ რომ დავით აღმაშენებლის სიგელი მაგალითად რომელიც სიგელი არა ანდერძი სასულიერო შინაარსის შემღვიმის მონასტრისადმი არის თავიდან ბოლომდე შესრულებული ნუსხური, თუმცა აქაც დავითი ხელს აწერს მხედრულს. მხედრულის გამოჩენით არ მომხდარა დანარჩენი ორი ამბანის განდევნა, არამედ მათი თანაარსებობის უნიკალურ კულტურას ჩაეყარა საფუძველი. მრგვლოვანი და ნუსხური დარჩა ეკლესიის კულტურულ სივრცეში. მხედრული კი, რომელიც თავიდანვე საერო საზოგადოებისთვის შეიქმნა, დღემდე საქართველოს ოფიციალურ სახელმწიფო ამბანს წარმოადგენს. ქართული ენა ქართული საზოგადოების იდენტობის ძირითად მარკერად ჩამოყალიბდა საუკუნეების განმავლობაში. და ეს განსაკუთრებით მნიშვნელოვანია მრავალფეროვან საზოგადოებაში, იმიტომ რომ ქართული საზოგადოება ერთი მხრივ არის თქვათ მრავალეთნიკური და მეორე მხრივ გამორჩეულია აი სოციალური სეგმენტების, ფენების კუთხით. თქვათ ქართული ენის ამ სამი ანბანის კულტურის მატარებელი არის როგორც საერო ნაწილი ქართული საზოგადოების, ასევე საეკლესიო, სასულიერო, სადაც თქვათ გამოიყენება ასომთავრული და ნუსხური სახესხვაობები ქართული ანბანის, რაც განაპირობებს ამ საზოგადო სოციალური ჯგუფების ერთიანობას და ერთიან ქართულ საზოგადოებად ფორმირებას. მრგვლოვანის და ნუსხურის გამოყენების უმთავრესი სივრცე დღეს ქართული სამოციქულო ავტოკეფალური მართლმადიდებლური ეკლესიაა. ამიტომ მრგვლოვანისა და ნუსხურის და ამ ამბანებზე შესრულებული სასულიერო ლიტერატურის სიღრმისეული სწავლება ქვეყნის სასულიერო სასწავლებლებში დღემდე ხორციელდება. სასულიერო სასწავლებლებში მიღებულ ცოდნა სტუდენტები მოგვიანებით საღვთო მსახურების დროს იყენებენ. კეთილი უყა უფალო სახიერთა და გულითა წრფელთა ხოლო რომელთა გარდა აქციონ გულარძნილებად მიიყვანეს იგინი უფალმან მოქმედთა თანაუჯილოებისათა. ანბანს ქართულ ხელოვნებაშიც განსაკუთრებული მნიშვნელობა აქვს.
მასთანაა დაკავშირებული კალიგრაფიის ხელოვნების განვითარება. თანამედროვე კალიგრაფები არ ივიწყებენ ძველ მხატვრულ ტრადიციებს, მაგრამ სიახლეების დამკვიდრებასაც ცდილობენ. გავიგე რომ გამოცხადდა კონკურსი და ვცადე გავედი ამ კონკურსზე და ესე გამხდა ისე მოხდა რომ პირველ დროზეც ჩატარდა ეს კონკურსი ჩემს ასაკობრივ ჯგუფში ავიღე პირველი ადგილი მაშინ 10000 ბავშვი მონაწილეობდა რეალურად ეს კონკურსი გახდა კონკურსი ქართული კალიგრაფია გახდა მიზეზი იმისა რომ საერთოდ ამ სფეროში ასე ვთქვა გავაგრძელე მოღვაწეობა კონკურსი ეხებოდა სკოლის მოსწავლეებს მაგრამ შემდეგ იმდენად დიდი იყო და ინტერესება რომ ჩვენ ჩავთეთ ყველანი ყველა მსურველს აქვს დღეს საშუალება მიიღოს კონკურსში მონაწილეობა ქართული ენა და ამბანი მე-20 საუკუნის დასაწყისში ქართველი ავანგარდისტების შთაგონების წყაროც გახდა ავანგარდისტები ექსპერიმენტებითა და რეფორმებით ცდილობდნენ ამბანი ახლებურად გაეაზრებინათ ავტორები წერენ იმის შესახებ რომ ქართული ანბანი დღესდღეობით, აი ეს 1924 წელს არის შექმნილი ეს წიგნი, არის მრგლოვანი და რომ ის მოუმზადებელი დახვდა ფუტურიზმს და კონსტრუქტივიზმს, რადგან ანბანი თავისთავად არის სოფლის ბუნების პროდუქტი. და აი ახლა, აი ამ ეტაპზე უნდა შეიქმნას ქალაქის ჟღერადობის გამომხატველი შრიფტი, რომელიც იქნება კუთხოვანი. ამბანური მრავალფეროვნების და წიგნის კულტურის განვითარების პარალელურად საქართველოში მრავალფეროვანი გახდა შრიფტები. ყოველმა ეპოქამ და მხატვრულმა მიმდინარეობებმა ქართული შრიფტების განვითარებას საკუთარი კვალი დაატყო. ამ წიგში არის შეგროვებული ყველა ღირებული პალეოგრაფიული ძეგლიდან, პირველი პალეოგრაფიული ძეგლებიდან დაწყებული ბოლო კომპიუტერულ შრიფტებამდე. ესე იგი აქ შედის ნაკარგობაც, ხელნაწერებიც, ჭედურობა, ესე იგი ყველგან სადაც არის საინტერესო ისინი კალიგრაფიული ნიმუშები, ყველაფერი არის შესული ამ წიგში. ახალი შრიფტები და ფონტები დღესაც იქმნება. სამხატვრო აკადემიაში სტუდენტები შრიფტის კონსტრუირების მეთოდებს და მისი გამოყენების საფუძვლებს სწავლობენ. ჩვენი სახელოსნო არის წიგნის ილუსტრაციის სახელოსნო. ძირითადად აქ მუშაობთ ხელნაწერ წიგნებზე და ასევე თანამედროვე ტექნოლოგიებს, მაგრამ უფრო დაინტერესებულად ხელით მუშაობით, შრიფტების ხელით გაკეთებით, შემდგომობის დამუშავებით და ჩვენს მიერ დაწერილი, დამზადებული თუ ასევე ილუსტრირებული წიგნებისთვის, ამ შრიფტების შეთავსებისთვის და გამოყენებისთვის. ჩვენ გავდივართ ასომთავროს, ნუსხურს, მხედრულსაც ბუნებრივია, მაგრამ კომპიუტერიზაციამ ერთგვარად მხატვრული შრიფტი რაღაც უკანა პლანზე გადაიტანა, იმიტომ რომ ეს არის უფრო ხელმისაწვდომი, ფუნქციონირებულია, ესე ფუნქციონალურია და უფრო მარტივია. თუმცა, რა თქმა უნდა, გვაქვს შემთხვევები, როცა, ასე ვთქვათ, ხელით სრულდება ეს ფონტები. ქართული ანბანი და შრიფტები თანამედროვე ხელოვნების განვითარებაში დიდ როლს თამაშობს. ქართველი არტისტები მათ სტრიტ არტში, ინსტალაციებში, კონცეპტუალურ და მედია ხელოვნებაში იყენებენ. ქართულ ანბანთან ზიარება სკოლაში პირველივე გაკვეთილზე იწყება. მე-19 საუკუნის ქართველი განმანათლებლის, იაკობ გოგებაშვილის მეთოდით, რომელსაც ქართული საზოგადოების ინიციატივით არამატერიალური კულტურული მემკვიდრეობის სტატუსი აქვს მინიჭებული. ამ დღიდან ყველა ქართველის ცნობიერებაში სამუდამოდ მკვიდრდება პირველი წინადადება, რომელთაც ისინი ამბას ეზიარებიან. აი ია.